თამაშის ხარეს ხიძლევა ჩვენ მოჭადრაკეების იმის აბაბს, ნუ ვივარაუდოთ, რომ ესენი წარმატები დაასრულებენ ამ ჩემპიონატს, განსაკუთრებით აღსანიშნავია ნიკას სტაბილური თამაში და კარგი პარტიები ხარისხობრივად. შეიძლება ითქვას, რომ ადაკაკუტიასგან უფრო მეტი იყო მოსავლელი, მისგან უფრო მეტ შედეგს მოველოდით იმ გამრულ ტურებში, მაგრამ ფიქრობ, აქვს მას შესაძლებლობა მოიპოვოს საპრიზო ადგილი აქტლიან გოგონებში, ასევე ნორმალურად ასპარეზობს ელენე წოწონავა. მისი განსაკუთრებით აღსანიშნავია მისი გრანდელი გამარჯვება საკმაოდ ლამაზ კომბინაციით. და ჩვენ მოჭადრაკეები შეიძლება ითქვას, რომ მომზადებული შეხვდნენ ამ ჩემპიონატს და ალბათ სავარაუდოდ რამოდენიმე მედალი დაემატება იმ სხვა საკომპლექტო ჯგუფში აღებულ მედლებს.